ინტერპრეტაციის თვის. Სწორედ ნომინაციაში საუკეთესო მუსიკალური ნაწარმოების ჰიმნი მეცნიერებას შექმნისთვის ჯილდოვდება მათინ ფეიმანი. Martin Feynman-ი გახლავთ კომპოზიციის და მუსიკოლოგიის ფაკულტეტის კომპოზიციის მიმართულების სტუდენტი და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მას, ვინაიდან ჰიმნი მეცნიერებას, რომელიც შეიქმნა, იმეც ვიტოვებ, რომ ის დატოვებს საქართველოს ჩარჩოებს და გაარღვევს იმ საზღვრებს, გავა მსოფლიო მასშტაბით, ისევე როგორც მეცნიერებები, ისევე როგორც ხელოვნება. Ნომინაცია საუკეთესო ელექტრონული მუსიკალური ნაწარმოები. Ძალიან საინტერესო კონცეფცია უდევს საფუძვლად. Ძალიან საინტერესო კონცეფცია გახდა შთაგონების წყარო ამ ნომინაციაში გამარჯვებული ფილმებისთვის. Და ეს შთაგონების წყარო გახლავთ შავი ხვრელი. Იქ სადაც დრო და სივრცე არის გამრუდებული, სადაც ყველაფერი ფორმას იცავს. ბატონო? Არაფერი ქავატანენ ბოდიში ხმა ჩამერთო მიკროფონის შემთხვევით. ის რაც ეწინააღმდეგება ყველანაირ ფიზიკურ კანონს, სწორედ ეს ხდება შთაგონების წყარო, ვინაიდან საშუალებას იძლევა ყველანაირი მუსიკალური ჩარტო დაიმსხვრეს. აი ეს გახდა მეტაფორა, რომელიც დაედო საფუძვლად საუკეთესო ელექტრონული მუსიკალური ნაწარმოების შექმნას და მე მინდა დავასახელო გამარჯვებული გახლავთ კომპოზიციის და მუსიკოლოგიის ფაკულტეტის კომპოზიციის მიმართულების სტუდენტი ჯონი ასიტაშვილი. რაც შეეხება მესამე ნომინაციას, ეს არის საუკეთესო სოლო ინსტრუმენტული მუსიკალური ნაწარმოები. ამ ნაწარმოების შექმნასაც ძალიან საინტერესო კონცეფცია დაედო საფუძვლად. ეს არის სამყაროს წარმოშობის თეორია. მოგეხსენებათ, არაერთი თეორია არსებობს ამ მიმართულებით, თუმცა გამარჯვებულისათვის შთაგონების წყაროდ იქცა ის თეორია, რომელიც დიდი აფეთქების თეორიას უკავშირდება და ნაწარმოებში როგორც თავად განმარტავს მხატრულად არის ასახული ის მონაკვეთი, როდესაც მარადიული იქნება არაბიდან. მე მინდა დავასახელო საუკეთესო სოლო ინსტრუმენტული მუსიკალური ნაწარმოების ნომინაციაში გამარჯვებული კომპოზიციის და მუსიკოლოგიის ფაკულტეტის კომპოზიციის მიმართულების სტუდენტი გაგი სიხარულაშვილი. ვუსურვო სამივე ნომინაციაში გამარჯვებულს შემდგომი წარმატება და ასევე არ შემიძლია დიდი მადლობა არ გადაუხადო კონკურსის კურატორს ქალბატონ ნინის, რომელიც დღეს გვესწრება და ასევე მინდა რომ სიტყვა გადავცეთ ჩვენ გამარჯვებულებს. ალბათ დავიწყებდი ნომინაციაში გამარჯვებულით. Სიტყვას გადავცემ ბატონ მათინ ფეიმანს, თუ გვესწრება ახლა. ქალბატონო მათინი გვესწრება, ახლა შემოგვიერთება. მათინს მე გადავუთარგმნი, ასე თქვა, თქვენს ნათქვამს. სანამ მათინს ვერ ვხედავ მე თვითონაც, ახლა სამწუხაროდ. Johnny Asita, hello to everyone. Unfortunately, I couldn't understand well Kartuli. I am sorry. I just want to thank you from Ministry, Conservatory, and my teacher, and all the people worked on that project. And I hope I satisfy you. And again, thank you for give us that opportunity to work. Thank you so much. Thank you very much. Я გამარჯობათ, მოგესალმებით. Ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს პროექტი ჩატარდა.
ნამდვილად ხელს უწყობთ ხელოვნებას კიდევ უფრო განვითარდეს და საკუთარი თავი წარმოაჩინოს და დიდ მადლობას გესწრით ჩვენ ორგანიზატორებს, ასევე ჟიურის წევრებს, ვინც საიტში ჩემი ნაწარმოები. დიდი მადლობა. და გაგი სიხარულიშვილი. მოგესალმებით პროექტში, უმრავლეს მადლობა დაჯილდოებისთვის. Da, în sensul ăsta, în motivațiistis, să se gazlez da, să amoldez ca oferi, agat gkhnve. Didi madloba tkuen da gisurev chemokmedebit zarmatebebs. Kalbatana nana, ori sitqit mets getqit da qualas pirlovekshi mogesalmebit da uvrmesi madloba. Aseti arachveulebrivi konkursisvis mteli konservatoriis sakhelit tavsuprebas mivtsem ughrmesi madloba gadagikhadat shesadzleblobistvis rom mogvetsa qualas shesadzlebloba ro aset zainteresa temaze chven studentebs emushavat ughrmesi madloba qualas დიდი მადლობა ქალბატონანა, ქალბატონა ნინი, ჩვენ კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადავუხადოთ ყველა კონკურსანტს, რომელმაც მონაწილეობა მიიღო რასაკვირველია ჩვენს კონკურსში, რომელიც კონსერვატორიის მიერ იყო გამოცხადებული და ასევე მადლობა უნდა გადავუხადოთ ჟიურის, რომელმაც იმუშავა ეს არ არის ადვილის საქმე და ყოველთვის რთულია საუკეთესოებს შორის გამოავლინოს საუკეთესო და არასდროს არ არის ასე ვთქვათ ესეთი ძალიან თავშეკავებულად ვთანხმდებიან ხოლმე ჟიურის წევრობაზე, იმიტომ რომ თითქოს ისეთი განწყობა რომ ბევრს გულიც უნდა დაწყოთ. თუმცა მე მინდა ვთქვა რომ არავინ არ გვინდა დაგვრჩეს გულ დაწყვეტილი, რადგანაც ის შემოქმედებითი პროდუქტები, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა, ის სიცოცხლის უნარიანი იქნება და ის გააგრძელებს თავის სიცოცხლის ასე ძალიან ხანგრძლივობას და ამასთან ერთად ეყოლება მსმენელი, ეყოლება მნახველი, ეყოლება მკითხველი, ისე რომ თუ ვთქვათ იგივე კონსერვატორიის კონკურსში დღეს წარმოდგენილი ყველა აპლიკანტი დაჯილდოვდა, კონკურსიც სწორედ რა კონკურსი იქნებოდა, თუ ჩვენ არ გამოვავლენდით საუკეთესოთა შორის საუკეთესოებს. ისე რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჟიურის ასეთი მუშაობისთვის და მადლობა გამარჯვებულებს. და ვუსურვოთ წარმატება, როგორც თქვით, ეს საპრიზო ფონდის შესახებ იციან და ეს სერტიფიკატებთან ერთად გადაეცემათ უკვე მათ ჯილდოები. დიდი მადლობა, ეს არ გახლავთ თქვენი ერთჯერადი ურთიერთობა რჩებით კავშირზე და განსაკუთრებით ძალიან გვინდოდა რომ თუნდაც გუშინდელ ღამეს, როცა დიდი ღონისძიება გამართა და დასინქრონდა ეს ევროპულ ქალაქებთან ერთად, ქონოდა უკვე მუსიკალური ჩვენი ჰიმნი. Magram ragatsa ese droshi vegar tsamovatsiet konkursis shedegebi, magram es himni ikneba dazgnebuli var gazhgerdeba chven jeris armogvismenia, artseti musikaluri natsarmoebi, romelis aris gamarjebuli da dazgnebuli var, rodesats is natsarmoebi gazhgerdeba da shesruldeba, qela ukve ikneba ragats asotsirebuli ai am proekta, romelis gakhlak tslevandeli evropel kvevarta game metsnireba kapitania. Kidev ertkhol didi madloba konservatorias shesanchnavat organizebuli კონკურსისთვის. მე მინდა სიტყვაზე ბატონ კახა ხანძოლიშვილს, ბატონ კახა მოგესალმებით. ბატონი კახა გახლავთ სტრატეგიული და საგარეო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, დეპარტამენტის, რომელიც ასევე აქტიურად იყო ჩართული საერთაშორისო კომუნიკაციებში, ისე რომ ევროკავშირთან ერთად მადლობას გადაგვხდი თვითონ დეპარტამენტს აი ამ აქტიური ჩართულობისთვის და ბატონ კახას ვთხოვთ რომ წარმოადგინოს კონკურსი, რომელიც მიდიოდა მწერალთა სახლში, ეს გახლავთ მოთხრობების კონკურსი, სადაც ჩვენ ყავს სამი გამარჯვებული პირველ, მეორე და მესამე ადგილებზე. ბატონო კახა, გისმენთ, მე რატომაც ვერ ხედავთ და დიდი მადლობა ხალხატონენ. ერთი პატივია გასავალება მაქვს წარმოადგინო მოთხრობების კონკურსი გამარჯვებულები. კიდევ ერთხელ ვერცხები ჩემს წინა გამომცდელებს და აღნიშნა იმ სკოლებს, რომელსაც მსგავს პროექტებს აქვს საქართველოსთვის, როგორც კულტურის ისეთ. ასევე სასიამოვნოა რომ საერთოდ ჯავში მოთხრობების კონკურსის ადგენა მიწევს, იმიტომ რომ შედარებით ისიც ასადა ნახატ ატვასთან შედარებით უკეთესად ავარ გარკვეული.
მადლობამ ხო თავს არ შევაწყეთ თქვა მესამე ადგილიდან დავიწყებ ეს არის მესამე ადგილი და გავიდა ბატონი გიორგი ფარეხელაშვილი დიდი მადლობა მას მეორე ადგილზე არის ხალბატონი თამარ კიზივაძე ხოლო გამარჯვებული გახლავთ პირველ ადგილის მფლობელი ხალბატონი ინო ჯინჭარაძე დიდი მადლობა წერათა სახლს რომ ასეთი მაღალ დონეზე ორგანიზებისთვის როული და ამ პირ მიუხედავად პანდემიისა მათ შეძლეს რომ ეს ძალიან პოპულარული კონკურსი ყოფილიყო. დიდი მადლობა და მე ალბათ როგორც ჩემი წინა მორბედები საშუალება აქვთ გამარჯვებულებს მესამე ადგილიდან აწყებული ორი სიტყვით თქვან საკუთარ თავზე და საშუალება მიიქცე მათ იმართონ ამ სტრესსაცოდებას. პირველი ფარო ბიოტი ფარეხელაშვილი ბატონო გიორგი, ჩემი თხოვნა არ გაჟღერდა მოთხრობების სახელწოდებებიდან. მე მინდა რომ დაასახელოთ თქვენი მოთხრობების, ასე თქვა სათაურო, ჩვენ ვიცოდეთ თუნდაც დასახელებები, რომ გაჟღერდეს დღეს ჩვენს ღონისძიებაზე, თუ შეიძლება. ბატონ კახასთან მე მგონი არ გვაქვს ეს ინფორმაცია და დიახ თქვენ და ძალიან მოკლედ რომ გითხრათ თქვენი ნაწარმოებების შესახებ. დიდი მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვარ გიორგი ფარეხელაშვილი თბილისიდან. ჯერ პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, აგრეთვე მწერალთა სახლს და Horizon Ocio-ს, რომ მომეცა შესაძლებლობა მიმეღო ასეთ ძალიან კარგ კონკურსში მონაწილეობა. რაც შეეხება ჩემს მოთხრობას, ჩემი მოთხრობის სახელწოდება არის Genesis-ი, რომელიც ეხება ხელოვნური ინტელექტის კონცეფციას და აგრეთვე კვანტური კომპიუტერის მექანიზმის სრულყოფას, თუმცა ეს მოთხრობა არის გარკვეულწილად სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში, ანუ დღევანდელი მოცემულობით როგორც არის ეს ორი ტექნოლოგია განვითარებული, ამის შესახებ უფრო არ არის უფრო სამომავლო პერსპექტივაში თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ეს ყოველივე, უფრო ამაზეა ჩემი მოთხრობა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო ჟიურის წევრებისთვის ეს ჩემი აღნიშნული მოთხრობა და მადლობა მინდა გადაუხადო, რომ დამასახელეს ამ კონკურსის ერთ-ერთ გამარჯვებულად. დიდი მადლობა. ალბათ თამარ კიზივაძეს ანალოგიურად მოკლედ გამარჯობა. გამარჯობა. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველა ორგანიზატორს, რომ ასეთ კონკურსში მონაწილეობის მიღებას შესაძლებლობა მქონდა და ჩვენთვის გამარჯობა არის ძალიან დიდი პატივი, იმიტომ რომ პირველი ლიტერატურული კონკურსია, სადაც გავიმარჯვე. ჩემს მოთხრობას ქვია იგივე, მაგრამ უკეთესი. ჩემი მოთხრობა შეეხება ისეთ სიტუაციას, როდესაც ხელოვნური ინტელექტი არა ადამიანს უჯანყდება და ცხოვრებას ართმევს, არამედ ადამიანები თავად უთმობენ ხელოვნურ ინტელექტს საკუთარ ცხოვრებას და ფიქრობ, რომ პანდემიის ეპოქაში, პანდემიის პროცესში განსაკუთრებულად ყველა იმდანაც გადატვირთულები და სტრესლები ვიყავით, ჩემი მთავარი პერსონაჟიც სწორედ ამ დაღლილობის გამო აძლევს საკუთარ ცხოვრებას ხელოვნურ ინტელექტს. და ძალიან ხარია, რომ აი განსაკუთრებულად ამ ჟანრში გავიმარჯვე, იმიტომ რომ ანუ პირველად როდესაც აზიმოვის მე რობოტი გადავშალე, წარმოდგენაც არ მქონდა, რომ ამ ჟანრში რამეს დავწერდი და მიცუმეტეს გავიმარჯვებდი და ძალიან მიხარია და დიდი მოტივაცია ჩემთვის, რომ ამ ჟანრის მიმართულებით წერა გავაგრძელო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. მე ხა ნინო ჯინჭარაძეს მინდა ვთქვა, რომელიც პირველადგზე გავიდა. მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ორგანიზატორს, რადგან ჩემთვის იყო მართლა სურპრიზი მსგავსი დავალების თუ კონკურსის პოვნა, რადგან თვითონ ჩემს ცხოვრებაშიც, როცა ცხოვრება არ ვიცი გაუგებარი ან რთული ხდება, ყოველთვის ან მეცნიერებასთან მივდივარ, ან ხელოვნებასთან კითხვის ფორმიდან გამომდინარე, ამიტომ ძალიან დიდი სიამოვნება იყო ჩემთვის. მოთხრობას ქვია იპოვე პატერნი, როგორც ხედავ ყველა
გამარჯვებულმა მოთხოვნაში ხელოვნური ინტელექტი ავირჩიეთ თემათ, იმიტომ რომ მართლა გასაოცარი ახალი და ძალიან შთამაგონებელი სფეროა და მე ყოველთვის მქონდა ძალიან დიდი ხანის კითხვა, რომ როგორ შეიძლება ხელოვნური ინტელექტი დაეხმაროს ადამიანებს მენტალური ჯანმრთელობის განვითარებისთვის, იმიტომ რომ 21 საუკუნესთვის ეს ძალიან დიდი გამოწვევა. როგორც მოვიკვლიე ინტერნეტში, ამაზე მუშაობს არაერთი გუნდი, ქმნიან აპლიკაციებს, რომლებიც თუნდაც მეტყველებიდან გამომდინარე დააფიქსირებს დეპრესიას თუ სხვადასხვა შფოთვით აშლილობას. და სწორედ ამ თემის ირგვლივ ასევე სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში დაუწერე ესეთი პატარა მოთხრობა. ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ, ძალიან სასიამოვნო იყო ასეთ კონკურსში გამარჯვება. მე მხოლოდ კიდევ ერთხელ მივესალმები გამარჯვებულებს, მადლობას მოახსენებ და შემდგომ წარმატებებს უსურვებ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, მადლობა წერალთა სახლს. დავამატებ ორ სიტყვას. დიახ, დიახ, ისმენთ. წარმომადგენელი, მინდა უბრალოდ რომ ჟიურის წევრების ვინაობა გავამხილო აქვე, მოგვიანებით კი გამოვაქვეყნებ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა მიცოდეს, რომ ჩვენ ყველა დამოუკიდებელი ჟიური, ვინც აფასებდა ამ ნაწარმოებს, სულ 63 მოთხრობა შემოვიდა და რაოდენობა საკმაოდ დიდი არის და ძალიან ესე დიდი დატვირთვით იმუშავეს და დიდი სიამოვნება მიიღეს, როგორც თვითონ გითხრეს. ესე იგი, ესენი იყვნენ მწერალი ნატო დავითაშვილი, შეიძლება იმედია რომ ყველაფერი ცნობილი არის, ფენტეზი ჟანრის მწერალი არის, ქართველი ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოცემადი, სანდრო ასათიანი, რომელიც არის გეოლოგიის რექტორი და ინოვაციური პროექტების ავტორი და ასევე საბავშვო წიგნების მწერალი, და შოთა იეთაშვილი, პოეტი, მწერალი, რედაქტორი და წარსულში როდესღაც მათემატიკოსი, ამიტომაც მეცნიერებასთანაც რაღაცნაირი კვეთა აქვს მას. დიდი სიამოვნება მიიღეს მათ მოთხრობების კითხვა და თითქმის ერთულოვნები იყვნენ სამი გამარჯვებულის გამოვლენაში. ასე რომ გილოსავთ ყველას და ნამდვილად დამსახურებული იყო მე თვითონაც როგორც რიგის მკითხველმა თქვენი მოთხრობების კითხვა დიდი სიამოვნება მიიღეს. მადლობა სამინისტროს და ევროკავშირს ამ კარგი შესაძლებლობისთვის. მე თქვენის ნებართვით ჩავერთვები დავარღვ პროტოკოლს, იქნებ გამოგვიგზავნოთ ჩვენს ეს მოთხრობები, იმიტომ რომ ჩვენს გვინდა რომ ვეზიაროთ ძალიან დიდი სიამოვნება. მოთხრობები გამოგზავნილი არის უკვე გუნდთან, ვინც კურირებს ამას და ვიცი რომ ამ ვებსაიტზე გამოაქვეყნებენ მე როგორც ვიცი და შემიძლია დამატებით კიდევ გამოგზავნო გამარჯვებულები ან პრინცი 63-ვე, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველაფერი ცუდი არ იყო ნამდვილად. კი, ჩვენთვის ყველა საინტერესოა და აუცილებლად ჩავიგდებთ ხელში მათ და თქვენ დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წერალთა სახლს, დიდი მადლობა რომ აი ჟიურიც იყო ესეთი საინტერესო შემადგენლობის და მადლობა მათი ასეთი ერთსულოვანი გადაწყვეტილებებისთვის. დაგიდასტურებთ რომ ელექტრონული ვერსია მოთხრობების დაიდება, შესაძლოა უკვე დადებულიც არის, ალბათ დღეს ნამდვილად დაიდება თუ უკვე არ დადებულა საიტზე, რომელიც გახლავთ პროექტის საიტი, სადაც განათლების სამინისტროს საიტიდან შეგვიძლია ამ საიტზე წვდომა განახორციელოთ. ამასთან ერთად ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ბეჭდური სახითაც მოხერხდება, ჩვენ არ დავრჩებით ასე ელექტრონულ სივრცეში, თუმცა რასაკვირველია ეს ელექტრონული რესურსის სახითაც იქნება მკითხველამდის მიწოდებული და ასევე ჩვენ ვფიქრობთ რომ სხვა როგორც გაჟღერდება მუსიკა და უკვე ასე ვთქვათ ეს იქნება შესრულებული და არ დარჩება ნოტებზე, ასევე ის ნახატებით და მოთხრობებით გარკვეული ბეჭდური სახითაც ჩვენი პროექტის ფარგლებში გარკვეულ ასე ვთქვათ სიცოცხლეს გააგრძელებს ბეჭდური სახითაც. ვუახლოვდებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მწერალთა სახლს და ჩვენ ვუახლოვდებით უკვე ასე ვთქვათ კონკურსებით ჩვენს შემდგომ უნივერსიტეტს, ეს გახლავთ სამხატრო აკადემია და ჩვენ ქონდა ძალიან დიდი მოლოდინი სამხატრო აკადემიისგან და ინტერესი, როგორი იქნებოდა მეცნიერებით შთაგონებული ნამუშევრები წარმოდგენილი და პირველი კონკურსი ეს გახლავთ ფერით დანახული მეცნიერება და გამარჯვებულებს გამოავლენს ბატონი ზაზამარუაშვილი, რომელიც გახლავთ უმაღლესი განათლების მეცნიერების დეპარტამენტის უფროსის ფუნქციათა შემსრულებელი. ბატონ ზაზა, გთხოვთ. ყველას მოგესალმებით. მინდა გადმოგცეთ ის ამაღლებული განწყობილება, რომელიც დღეს გაგვაჩნია ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული ვიყავით ამ ღონისძიების ორგანიზებაში.
თამამა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპელ მკვლევართა ღამე საქართველოში შედგა ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით დილის რიჟრაჟამდე მკვლევარები, მეცნიერები, ჩვენი უნივერსიტეტების პროფესორები, ყველა ვინც პირდაპირი გაგებით დაკავშირებული არიან ქართულ სამეცნიერო სივრცესთან, ყველანი დილამდე ფუსფუსებდით, ვამზადებდით ათასგვარ სიუჟეტებს, სინქრონდებოდა ათასგვარი მასალა, რომლის ხილვა, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება თითოეული თქვენთაგანისთვის და შესაბამისად დაახლოებით 100-მდე სიუჟეტი გაკეთდა სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებზე, გაკეთდა არაჩვეულებრივი რეგიონალური ვიდეო ჩართვები, გაკეთდა არაჩვეულებრივი ევროპული სივრცეები, რომელიც მომავალში მოხმარდება ჩვენს ქვეყანაში Horizon Europe-ის კიდე უფრო მაღალი შედეგებით წარმართვას. ყველაფერი ეს კეთებოდა დიდი რუდუნებით და შესაბამისად მინდა გადმოგცეთ მეცნიერთა ძალიან ამაღელვებული განწყობა, რომლებიც კვაყოფილებას არ ფარავდნენ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყოველწლიურად საქართველო იქნება აუცილებლად ინტეგრირებული აი ამ ღონისძიებაში და შესაბამისად ეს ადრე თუ გვიან კონკრეტულ შედეგებს მოიტანს. მე მაქვს პატივი, რომ დღეს გავაჟღე, რომ ფერი დანახული მეცნიერების კონკურსის გამარჯვებულთა ვინაობა. მინდა გითხრათ, რომ ისე როგორც სხვა კონკურსებმა, ამ კონკურსმაც თავის დანიშნულება გაამართლა, პირველ რიგში იმით, რომ უმთავრესი იყო მეცნიერების პოპულარიზაცია, დარგისა, რომელიც თანაბრად არის მნიშვნელოვანი როგორც ეკონომიკისთვის, ბიზნესისთვის, სოფლის მეურნეობისთვის, ისე თავად ხელოვნებისთვის, იმიტომ რომ ხელოვნების ნიმუში არამხოლოდ თავის თავად არის საინტერესო საზოგადოებისათვის, საინტერესოა შესაბამისად მისი არქიტექტონიკა, მისი შექმნის ტექნოლოგია, მისი შექმნის ისტორია, მისი ადგილი მსოფლიო ცივილიზაციის ისტორიაში და შესაბამისად ხელოვნებასთან მეცნიერების ეს კავშირები, რომელსაც ემსახურებოდა ეს რამდენიმე კონკურსი, თავისთავად იყო გამორჩეული პარამეტრი, რომლითაც საქართველოს ევროპელ მკვლევართა ღამის პროგრამა გამოირჩეოდა სხვა 30 ქვეყნის პროგრამებისგან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვა სამხატვრო აკადემიის ხელმძღვანელობის მისამართით, რომლებიც პირველი დღიდანვე მაქსიმალურად იყვნენ ჩართული ამ ღონისძიების მაღალ ორგანიზაციულ დონეზე ჩატარების მიმართებით. შესაბამისად ჟიურის პატივცემულ წევრებს, რომელთაც მოუხდათ ძალიან დიდი საქმიანობის წარმართვა, იმიტომ 50-ზე მეტი აპლიკანტი იყო კონკურსში წარმოდგენილი თავიანთი ნაშრომებით და მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი ექვემდებარებოდა სერიოზულ გადახედვას, შესწავლას და შესაბამისად შედეგების დაყენებას და აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ მადლობა თითოეულ მათაგანს აი ამ გაწეული მუშაობისთვის. ეხლა კი შემიძლია ვთქვა, რომ 50-ვე ნაშრომი, რომელიც გაკეთდა ამ კონკურსის ფარგლებში, საშობაოდ განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ფიქრობს, რომ მოხდეს ამ ნახატების გამოფენა და შესაბამისად არ დარჩება არცერთი მონაწილე, რომ თავისი ნახატი რაღაცნაირად არ წარმოაჩინოს. თუმცა გამარჯვებული მაინც არის თვითეული მათაგანი, მაგრამ წარმოჩინებულები ესენი გახლავან ის ადამიანები, რომელთაც კონკურსის პირობებით მიენიჭათ გამორჩეულთა ხვედრი. მე დავასახელებ მესამე ადგილზე გასულ კონკურსანტს, ეს გახლავთ ვაჟა კავლელაშვილი. მეორე ადგილზე გავიდა მარი კაშანსკი შუბითიძე და პირველი ადგილი კონკურსში ხვიჩა წენგუაშვილმა. ულოცავთ თვითონ მათაგანს. შესაბამისად პირველ რიგში სამხატვრო აკადემიიდან წარმოდგენილი ვინც არის ადმინისტრაციიდან ან კოორდინატორი, თუ არის ჩართული, ვთხოვდი, რომ ზოგადად კონკურსის შესახებ ისაუბროს და შემდეგ გამარჯვებულებს დაუთმოთ ორიოდე სიტყვის, მის საშუალება მიუცეთ. სამხატვრო აკადემიიდან თუ ვინმე არის ადმინისტრაციიდან, ვთხოვთ. დიახ, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ მას სამინისტროს. ძალიან გვეხმარებოდნენ და ძალიან ჩართულები იყვნენ.
studentebi ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და ძალიან დიდი სიხარულით ჩაერთნენ და ძალიან ბევრი ნამუშევარი შემოვიდა ჩვენ თვითონაც ვიხაროთ და ისეთი ჩართულობა იყო და ყველა თითოეული ნამუშევარი ძალიან საინტერესო და მართლა რაღაც ძალიან ღრმა და თავისთავად ძალიან კარგი იყო ძალიან გაუჭირდა კომისიას გამოევლინა გამარჯვებულები მაგრამ მინდა მიულოცა იმ სტუდენტებს, ვინც აი ამ გამარჯვებულებს შორის მოხვდა და მართლა ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენთანაც. მადლობ თქვენ. ხვიჩა წენგუაშვილი თუ არის ჩართული, ვთხოვთ რომ თავისი ემოცია გამოხატოს. არ გვეხმიანება. მეორე ადგილზე გასული მარი კაშანსკი შუბითიძე არის ჩართული. დიახ, მარი თუ შეიძლება. გამიხმა მოგესალმებით. Ну, а როცი რა დავამატო, ერთ-ერთი გეტყვით, ანუ უღრმესი მადლობა, რომ მსგავსი შესაძლებლობა მოგვეცა, მხატვრებს წარმოგვეჩინა საკუთარი თავი. და რა ვი წარმატებას და წინსვლას ვუსურებ ყველა გამარჯვებულს და ასევე არაგამარჯვებულებს. მადლობა. მადლობა თქვენ და ბოლოს ვაჟა კავლელაშვილი. სალამი ძალიან ექსტრემალური მის ხა ჩართვა. გესმის იმედია, ხო? კი, გესმის. მოგლე ძალიან საინტერესო შესაძლებლობა იყო და გამომწვევი იყო ჩემთვის და მადლობა და შემდგომ წარმატებებს გისურვებთ ყველას. ვაგრძელებთ ჩვენი გამარჯვებულების, ასე ვთქვათ, გამოცხადებას. შემდეგი კონკურსი გახლავთ ისევ სამხატვრო აკადემიის მიერ ორგანიზებული კონკურსი და ეს არის ესკიზების კონკურსი. სახელწოდება ისევ არის ფერით დანახული მეცნიერება, მაგრამ მინდა ძალიან მოკლედ გითხრათ ესკიზების შესახებ. ეს გახლავთ ევროპული სივრცეების კედელზე მოსახატი ესკიზები. როგორც მოგეხსენებათ, პიკნიკების ფარგლებში, რომელიც სამესტრო პიკნიკს გულისხმობს და გარე სივრცეში იმართებოდა, ევროკავშირის, ასე ვთქვათ, დელეგაციის სურვილი, მათი პოპულარიზაციისთვის საქმიანობის და მათი მხარდაჭერისთვის ყოველთვის იყო ხოლმე პიკნიკებზე გარკვეული სივრცე დათმობილი, რომელსაც ჩვენ ევროპულ კუთხეს უძახოდით და ეს ევროპული კუთხე იყო ყოველთვის ერთჯერადი გარე სივრცეში. რადგანაც მოხდა პროექტის უფრო გაციფრულება და დიგიტალიზაცია, ეხლა ევროპული კუთხე ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ შეგვეტანა ასევე შენობაში და უფრო მდგრადი პროექტის სახე მიგვეცა და ჩვენ გავხსენით იმ ხუთ რეგიონში, რომელიც პროექტის მონაწილე რეგიონები იყო და თავიდანვე იყვნენ ჩართული პროექტის როგორც წერაში, ასევე შემდგომ განხორციელებაში, ხუთ რეგიონში თბილისთან ერთად ჩვენ მოვაწყვეთ ყველა უნივერსიტეტში ევროპული სივრცე, რომლის კედელზეც მოხდება ესკიზების შესრულება. ანუ ესკიზებთან დაკავშირებით ჩვენ უკვე ვიცით, რომელ უნივერსიტეტებში მოიხატება ეს ესკიზები და მნიშვნელოვანია, რომ რასაკვირველია, ესკიზების ავტორები თვითონ მოხატავენ ამ კედლებს. ჩვენი ამ კონკურსის მიზანი იყო, რომ სწორედ სტუდენტის მხრიდან დანახული სიმბოლიკა თუნდაც, რომელიც პროექტის ფარგლებში შეიქმნა, ის მესიჯები, რომელსაც დღეს ახალგაზრდა იღებს მეცნიერების შესახებ, გადასულიყო კედელზე და მისცემოდათ აქ მათ საშუალება, რომ არანერი ყოველგვარი შეზღუდვის და ჩარჩოების გარეშე მათი სურვილები, მათი ხედვა მეცნიერების შესახებ გადმოეტანათ კედელზე. დღეს გვყავს იმდენი გამარჯვებული, ამის დაზუსტება მინდა, რამდენი სივრცეც არის უკვე მომზადებული იმისთვის, რომ სტუდენტებმა მოხატონ და რეალურად ჩავიდნენ რეგიონებში, ნუ ნაწილი რასაკვირველია თბილისშიც მოიხატება და შეასრულონ ეს მათი ნამუშევრები შესრულდეს კედლებზე.
მე ეხა ორმაგი დავალება მაქვს გასახორციელებელი, რადგანაც ჩვენ არ ვიცით რომელი ნახატი სად შესრულდება. Შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მოვიფიქრეთ, რადგან დღეს ესეთ არაორდინალურ რეჟიმში ვმუშაობთ, ესეთი ლოტოტრონის ვარიანტი, იმისთვის რომ არც უნივერსიტეტმა ვთქვათ, რაღაც სამხრივად არ მოახდინოს ამორჩევა რომელიმე ესკიზის და ან სტუდენტმა არა მიამ ქალაქში წავალ, ან იმ ქალაქში და იცით, რომ ეს მივლინება ყველაფერი გათვალისწინებულია. შესაბამისად, ჩვენ აი ამ გამჭვირვალე ჭურჭელში მოვათავსეთ ქალაქები, სადაც გარკვეული, ასე ვთქვათ, ჩემს მიერ გამოცხადებული, გამარჯვებული, მე შემდგომ ამოვიღებ აქედან ქალაქს და ის ქალაქში მოიხატება კედელი სწორედ გამარჯვებული ესკიზის ავტორების მიერ. ეს არის ჩვენი ესეთი მოფიქრებული სქემა და მე მგონი ყველა გვთანხმდებით, რომ ასე შესაძლებელია, რომ განვახორციელოთ დღეს ეს შემთხვევითი ამორჩევა. ერთადერთი მე მინდა გითხრათ, რომ ეს კომუნიკაცია ჩვენს გარეშე შედგა სამხატვრო აკადემიასა და კავკასიის, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს შორის. ქუთაისი ეთყობა უნდა კავკასიის, უნდა გახდეს უკვე მასშტაბი, გავსარდეთ. ქუთაისის ახალ საერთაშორისო უნივერსიტეტს შორის და რაღაცა სანამ ეს ჩვენ მოვიფიქრეთ ამასობაში, თურმე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა უკვე ამოირჩია და ამიტომ ჩვენ უკვე რაღაცა ესე აღმოჩნდით, ანა მიდასტურებს, რომ აქ ჩვენი ჩარევა არ იყო და ანას და მის წარმომადგენელს ჰქონდათ კომუნიკაცია და რაღაცა მოხდა შერჩევა, უკვე გამარჯვებული, რაც ეკვირა ჟიურის მიერ გამოვლენილი იმ 8 ესკიზიდან. ისე რომ ჩვენ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ამ ქილაში აღარ მოგვითავსებია და მე გამოვაცხადებ პირველ რიგში ესკიზს, ეს გახლავთ ელისაბედ ლეფსვერიძის ესკიზი, რომელიც თუ არის ფერადის საშუალება გაზიარების, უბრალოდ ხა შავ-თეთრი ძალიან უხერხულია რომ ვაჩვენოთ და თუ ვაჩვენებთ და გაზიარდება, დიახ, ეს არის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მიერ შერჩეული ესკიზი და როგორც ხედავ, გვეხმარებიან ტექნიკურად, რომ ეს გამოჩნდეს ჩვენს ეკრანზე. ალბათ გაიხსნება ფაილი. გაზიარებული იყო, უბრალოდ ფაილს ჭირდებოდა გახსნა, ისე გაზიარებული იყო ეკრანი. ა, დიახ. ეს გახლავთ ელისაბედ ლეფსვერიძის მიერ წარმოდგენილი ესკიზი. დიდი მადლობა მას და ეს არის შერჩეული ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მიერ. ისე რომ გავაგრძელებთ შემდგომ და მე დავასახელებ შემდეგ კონკურსანტს. ეს გახლავთ ძალიან შორს რომ არ წავიდეთ, ხო? ესე იგი, ნახატები და ეხლა გახლავთ ბატონი ვაჟა. ქვენთანაც იყო ბატონი. კავლელაშვილი, ჩემთან კავლელიშვილია. ბატონი ვაჟა, კავლელაშვილი ხარ თუ კავლელიშვილი? ტელეფონი წაიღეთ, საბა, გვარი გითხარით ზუსტად. ბატონო? კავლელაშვილი. კავლელიშვილი. კავლელა. კავლელაშვილი. დიდი მადლობა. და მე მინდა გითხრათ, რომ ყველად არ ვამობ, ტელეფონი წაიღოთ, ხო? მისი ორი ესკიზია გამარჯვებული და როგორც ბატონმა ზაზამაროშმა უკვე გამოაცხადა, მისი ნახატიც არის ერთ-ერთი გამარჯვებული, ისე რომ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვაჟა, ისე რომ ამდენი რომ იფიქრეთ მეცნიერებაზე და საუკეთესო ჩვენი ფავორიტი ესკიზები ყოველ შემთხვევაში სამინისტროს მიერ ყველა ძალიან მოგვეწონა, მაგრამ ძალიან განსაკუთრებულად ნამდვილად ერთ-ერთი განსაკუთრებით, სადაც მარის პლადოსკა კიურის მიერ აღმოჩენილი ქიმიური ელემენტებიც კი არის შემოტანილი ძალიან მხატვრულად ესკიზზე და მეორე გაჭრა კოსმოსში, მე არ ვიცი რა სახელები ქვია, უბრალოდ მაშინ არს ვამბობ, ეს რომელიც კიდევ უფრო აი ამ ჩვენს მასშტაბურობას და ამ უსაზღვრო ასე ვთქვათ შესაძლებლობებისკენ მიანიშნებს ჩვენ სტუდენტებს. ეხლა მაშინ თანმიმდევრულად გავაკეთოთ ამ ორი ესკიზისთვის ასე ვთქვათ კენჭის ყრა თუ როგორ ქვია ამ შერჩევა შემთხვევითი. ანუ პირველი ავიღოთ ესკიზი, ნათია გვეხმარება ხო ხარაბაძე იქიდან? ნათია, მაშინ რომელზეც არის ეს რადიუმი და პოლონიუმი, დიახ, თუ შეიძლება ეს ესკიზი რომ გაადიდოთ და მე ამოვიღებ ქალაქს, სად მოიხატება, რომელი უნივერსიტეტი მოხატავს კედელს.
ესე იგი, ბაჟა, ბაჟა, თქვენ შეგიძლიათ ამასობაში ისაუბროთ, სანამ თქვენი ორი ესკიზი გადიდდება, ისე რომ ეხლა ესკიზების შესახებ რომ გითხრათ ორიოდე სიტყვა. Anu, tehnicurat ver muastreb, tam kedlebis mohatvas, ver gavige, ravat eseti gavige. Saubari ara ushes, mepre ver akherkhebs mohatvas. Ara, ara, sitqis tkmaze aqs, memgoni 2 tsutshi tu sheizleba vitqia, me rogorc. Ki batono, ki batono. Da mevisaubro, Elisabet Petrovich. Elisabet mara isaubros manamde. Elisabet akhapa. Yes, yes. Elisabet mamashi khoradganis. Da Natia, რომელიც გადიდდება ვაჟას ესკიზები, რომელსაც მოახერხებთ ერთ-ერთი გადიდეს და მე შემდგომ ელისაბედის სიტყვის შემდეგ მე კენც უყრი. მაშინ უსმენთ ელისაბედს, სანამ შემდეგი გამოჩნდება. ელისაბედის ჩანს ამ წუთას, დიახ. გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიას, კონკურს ჰორიზონტი 2020 წლის მეცნიერება კაპიტანიას, რომ მოგვცა საშუალება საინტერესო სივრცეებში, როგორც ფედერაციები და შემდეგ განახორციელოთ ასეთი საინტერესო პროექტი და ყველა მონაწილეს და კონკურსის ჟიურის და პროექტის ჩემპიონებს დიდი მადლობა მიიღო ამ კონკურსის. Ai un cacao? Iah, escahlat. Vaja se ertirti eschizi, dar mașini cu ei ne barfit am eschizi scris amovire pe romeli, pe purcel, romozet, pentru a ne fi gavsni, dar cu ei șef de gesaris, Tel Aviv, Iacob Gogebașvili, Sahelobis, Universitet și Serom. Imediat ძალიან კარგ დროს გაატარებთ თელავში, ნახატების ესკიზ თავის განწყობა უნდა, როცა კედელზე იხატება და დარწმუნებული ვარ, რომ კახეთი შეგიქმნით შესაბამის განწყობას და მოხატავთ ძალიან საინტერესოდ გადაიტანთ თქვენს ესკიზ კედელზე. Მადლობთ. Შემდეგი ესკიზი, ისევ ვაჟას ესკიზი რომ გავადიდოთ, მეორე. Acum ce ați zime file bia, de la vățu, tu ai făcut de pauză. Ai mesame file, rogut ce ați. Albat cavac de lot, s-a nebgat, tu da velodot, rogut bovicet. Natia, იქნებ დაგველაპარაკოთ, იქნება ხო? Ეხლა უბრალოდ ფაილები არის დიდი და ამიტომ მიჭირს ჩემ კომპიუტერს უჭირს ატვირთვალ სამწუხარო და ტექნიკური ესეთი შეფერხება აქვს. Დიახ, იმედია გაიხსნება უკვე. Თუ ჩანს ახლა ვაჟას მეორე ნაშრომი. Ara, Gerard. Ești membru, mi-au trecut gafsnele când ai tăcut, mi-ai sămăi. Ora, tu ești membru. Ei, gafsnele când au vrut, ei au tăiat din. Dați atât pentru gafsnele, ați fost în Amsterdam. Მეორე ქუთაისი, ეს გახლავთ აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ანუ მეორე ნაშრომი ეს იქნება ქუთაისში. მშვენიერი ესეთი ორი დაწყვილი და ორი ქალაქი, ეს არის თელავი და ქუთაისი. Დიდი მადლობა, იყოს ეს ნახატი, აღარ შეცვალოთ, მაშინ შესაბამისად ეს გახლავთ მარიამ დოლიძე, რომელიც არის გამარჯვებული ესკიზი.
Da, მე უკვე მარიამ ჯოლძეს მივულოცავ, რა საკურველია, და შემდგომ მოუსმინოთ, რადგან გამოჩნდა ვაჟას სიტყვისთვის. მარიამის ეს ნაშრომი, რომელიც ეკრანზეა წარმოდგენილი, ეხლა გავიგებთ, რომელი ქალაქი მოხატავს ამ ნაშრომს. Მე მგონი ძალიან კარგად დაემთხვა, რაღაც მე ბათუმის განწყობა მქონდა, რაღაც ძალიან საინტერესო მიიღებს. ბათუმი და მე მგონი ესეთია, კარგია, თუ ბათუმისთვის რაღაც შესაბამისი განწყობა მე ყოველთვის ისეთ შემექნა. ბათუმში მარიამ დოლიძის ესკიზი მოიხატება ბათუმში. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში და თქვენ ვიცით, რომ ეს სივრცეები ეხლა მოხდა ამ სივრცეების რეაბილიტაცია, დასრულებულია უკვე და იქ ძალიან საინტერესო ინტერიერი იქნება მოწყობილი ინფრასტრუქტურულადაც, სულ ახალი ავეჯი იქნება, ასე ვთქვათ, შეტანილი, ესეც იქნება ფერადი, განწყობა იქნება ძალიან ისეთი სამეცნიერო და შემოქმედებითი ერთიანად და სტუდენტებისთვის იქნება საინტერესო სივრცეები მოწყობილი, რომელიც Horizon 2020-ის დასასრულს შეიქმნება და მოვემზადებით მომავალ წელს უკვე იცით, რომ საქართველო ემზადება Horizon Europe-ისთვის, ჩვენ ვიქნებით ასევე ასოცირებული ქვეყანა ამ ჩარჩო პროექტთან და პროგრამასთან და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მონაწილეობა მივიღოთ Horizon Europe-ში და სწორედ ამ ოფისებში იქნება ამ სივრცეებში იქნება გახსნილი რეგიონული ოფისები Horizon Europe-ისთვის. შემდგომი ნამუშევარი, რადგან გავიმართეთ ტექნიკურად მე გავყვები და ასე გავაკეთოთ, ეს გახლავთ ლიკა წერეთლის, რომელიც არის ახლა წარმოდგენილი, ლიკა წერეთლის ნამუშევარი და ეს არის ზუგდიდი. შარშანდელი ჩემპიონი კვების ბიოტექნოლოგიაში ყველაზე გრძელი, როგორ იყო, გრძლად გაწელილი ელარჯი, ხო, დამეხმარეთ და რეკორდი მოხსნეს კვების ბიოტექნოლოგიაში, ისე რომ ნახატი, რომლის ავტორიც გახლავთ ლიკა წერეთელი, ძალიან გემრიელად ესკიზის მოხატვის დროს, ეს გახლავთ, ჯგუფურია, მე რო არ მაქვს ესე, ეხლავე. დიახ, მე და ნატაშა აბდალაძე ვარ, დონი ვიყავი პროგრამატორი. აქ უბრალოდ ერთი მიწერია თვითონ ნამუშევარზე უკაცრავად. ეს ყოფილა ჯგუფური ნამუშევარი, ორი ავტორი ყავს, ეს გახლავთ წერეთელი ლიკა და აბდალაძე ნატა. მოხატავენ ზუგდიდი შოთა მესხიას სახელობის სასწავლო უნივერსიტეტის კედელს. დიდი მადლობა. ესე იგი, შემდეგი ნამუშევარი ეხლავე მოგზებნოთ ავტორით. ეს გახლავთ ხვიჩა წუნგუაშვილი, ხვიჩაც იყო ხო ნახატების კონკურსში? ესე იგი ხვიჩა წუნგუაშვილი ყოლია პირველ ადგილზე ნახატების კონკურსში და ესკიზების კონკურსშიც გახლავთ გამარჯვებული, ხედავთ გადიდებულ ფერად მის ესკიზს და ეხლა ნახავთ რომელი ქალაქი მოიხატება. არა, იცი რა, ეს არის ნახეთ თბილისი და ხო ერთი თბილისია და ჩვენ ორი თბილისი გვაქვს ტექნიკური? ხო, ანუ მეორეც გვაქვს მაშინ. ესე იგი, თბილისში გვაქვს ორი უნივერსიტეტი, ეს გახლავთ თბილისი მოიხატება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, როგორც მეუბნებიან. ეს არის ნახატი, რომელიც ესკიზი, რომელიც არის წარმოდგენილი ხვიჩა წენგუაშვილის მიერ. მე მგონი ორი ქალაქი დაგვრჩა და ორი ესკიზი, ხო? რომელი გადიდა? კი ბატონო, ეს გახლავთ ლაშა ბაკაშვილი. ორივე ლაშა ბაკაშვილი ყოფილა. ანუ ორი ძალიან საინტერესოა და ჩვენ გვაქვს ორი ქალაქი. ეს გახლავთ ახალციხე, ძალიან მნიშვნელოვანია ყველანაირი შინაარსით ახალციხეში საინტერესო სივრცეების მოწყობა, მათ შორის Horizon Europe-ისთვის მომზადება ამ უნივერსიტეტის და თბილისი, ანუ ახლა ამოვიღებთ ამ ორიდან ერთ-ერთს. ეს გახლავთ თბილისი. ბატონო,
და გახლავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კედელი თსეუ. ანუ ლაშა ბაკაშვილის წარმოდგენილი ესკიზი მოიხატება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და შემდეგი ესკიზი ნათია გამოაჩენს და მე მხოლოდ ერთი ქალაქი მაქვს დარჩენილი და ამოვიღებ. ეს გახლავთ ისევ ლაშა ბაკაშვილი და ეს არის ახალციხის სასწავლო უნივერსიტეტი. Ძალიან საინტერესო ესკიზებია. Лашас მეორე ფაილი გაიხსნება 2-3 წუთში. კი ბატონო, მაშინ მე იმას აქვე ვიტყვი, კარგი იქნებოდა, რასაკვირველია გავეხსნა და გვეჩვენებინა დღეს ნახატებიც, რომელიც არის გამარჯვებული, რაღაც ჩვენცაც მოულოდნელი იყო, რომ ამ რეჟიმში ჩავატარებდით. ყველაფერი ვერ მოხერხდა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნე, ყველა ეს ესკიზი ელექტრონულად იქნება განთავსებული პროექტის ვებგვერდზე. Da, ბატონმა ზაზამ უკვე გააჟღერა ჩვენ ვემზადებით საშობაო გამოფენისთვის, სადაც გამარჯვებულ ესკიზებთან და გამარჯვებულ ნახატებთან ერთად იქნება წარმოდგენილი ყველა ის ნახატი და ყველა ის ესკიზი, რომელიც კონკურსზე იყო გადაცხადის სახით შემოსული. აი ეს გახლავთ ლაშა ბაკაშვილის, შეხედავთ უკვე გადიდებულია უკვე ეკრანზე, ეს გახლავთ ლაშა ბაკაშვილის მიერ შექმნილი და გამარჯვებული მეორე ესკიზი, რომელიც მოიხატება ახალციხის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში. დიდი მადლობა, ჩვენ ამით შემდეგი კონკურსი დავასრულეთ. ეს გახლავთ ევროპული სივრცეების მოსახატად შექმნილი ესკიზები. Იყო ძალიან მაღალი კონკურსი, როგორც გითხრეს 50-ზე მეტი ნაშრომი იყო წარმოდგენილი და ჟიურისთვის არ იყო ადვილი არჩევანის გაკეთება. Ალბათ მოგუსმინოთ კონკურსანტებს. მე გამოვაცხადო თუ როგორ რო არ არის. მოდი ანა ყავს აქ მიქელაძე და ანა გთხოვთ რომ დაორგანიზოთ და მისცეთ სიტყვა გამარჯვებულს, ხედავთ რომ ხედავთ თქვენებს ამინდელ. დიახ, ესე იგი, ვაჟა მისაუბრა უკვე და სამწუხაროდ ვეღარ ერთვება, ამიტომ კი ბატონო. გამოვაკოთ ელისაბედმა ისაუბრა. Tu da kide mivset sitqa khvicha ari qo rotsa nakhatebi sva shemogvi khvicha ara khvicha ver shemogerte imtra momtsera teknikuri shtis ak da ver ertba internet lasha tu qovs bakashvili lasha bakashvili shemogerdes vash lasha ელისაბეთს მე მგონი სიტყვა შევაწყვეტინებ, რაღაცას უნდა ახსოვს. ელისაბეთ, შენ რო შემოხვიდე და ამასობაში მე ლაშას იმას გავარკვიე. ძალიან საინტერესო პროექტი არის ეს, როგორც ეს საგანმანათლებლო პროექტი, ჩვენი ეს ესკიზები გადავიტანოთ, არის საპასუხისმგებლო, ძალიან კრეატიული და საინტერესო გამოწვევა. Და მადლობა სამხატვრო აკადემიას, ეს თოთა მეცნიერება კაპიტანია კონკურს. Мариам Толидзе რო შემოვიდეს ახლა შეიძლება. დიახ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ პირველ რიგში ასეთი შესაძლებლობისთვის, რომ მომეცა და მივიღე მონაწილეობა. ძალიან საინტერესო იყო მუშაობა ამ საკითხზე. Da, მინდა მივლოცო გამარჯვებულებს ასევე. უსურვო წარმატება და ყველა მონაწილეს. Მადლობა თქვენ. Მადლობა და ნატაშა აბდალაძეც შეიძლება რომ შემოვიდეს. შეგვეწყვეტა განვითარება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ორგანიზატორებს და ჟიურის წევრებს. მადლობა. მადლობა თქვენ ისეთი საინტერესო ნამუშევრები რომ შემოგვიყვანეთ.
დიდი მადლობა სამხატვრო აკადემიას. მე უკვე შემიძლია დავაანონსო ის, რომ უნივერსიტეტები მზად არიან მისაღებად სტუდენტების. Შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, ვთავაზობენ, რომ ყველანაირი პირობა იქნება დაცული და შეუძლიათ წავიდნენ შემდეგ კვირაში და დაიწყონ მუშაობა. Თუმცა ჩვენ ეს არის ნებაყოფლობითი, თქვენ სიტუაციიდან გამომდინარე, თუ ფიქრობთ, რომ რაღაც ან სხვა მოსაზრება გაქვთ იგივე თქვენივე უსაფრთხოების თვალსაზრისით, ჩვენ რასაკვირველია მოცემული ასე ვთქვათ პირობას, რაც იყო კონკურსის შემდგომ და პერიოდი იყო განსაზღვრული, მოცემული სიტუაციიდან გამომდინარე შეგვიძლია ეს გადავავადოთ და იმედია ეს არ იქნება ძალიან დიდი ხნით გადავადება, თუმცა აქვე ვაცხადებ, რომ უნივერსიტეტები გელოდებიან, სივრცეები არის დასრულებული, მომზადებულია კედლები, ავეჯი არის ნაყიდი და შეფუთული არ ხსნით, რომ რაღაც მაინც არ მოხდეს და ესკიზების შესრულების დროს რაღაც დამატებით კიდე არ იყოს რაღაც გამოულოდნელი ესეთი რაღაც გაუთვალისწინებელი ამბები, ამიტომ არის შეფუთული და ველოდებით, რომ მოიხატოს ეს კედლები, ასე ვთქვათ. ამიტომ თუ კი თქვენ გაქვთ სურვილი, უნივერსიტეტები ამბობენ, რომ ყველანაირად იქნება უსაფრთხოება დაცული, მაგრამ აქვე ვიმეორებ, თქვენი გადასაწყვეტია, ჩვენ მზად ვართ, რომ სივრცე დაგახვედროთ, სამივლინებო თანხა ყველაფერი გათვალისწინებულია, იცით, რომ ნახატების შესასრულებელი, რაც იყო ბიუჯეტურად, ყველაფერი ედევს პროექტის ბიუჯეტში არის გათვალისწინებული, ისე რომ უნივერსიტეტებთან გავა უკვე სამხატვრო აკადემია ჩვენთან ერთად კომუნიკაციაზე და ყველა საჭირო პირობა იქნება დაცული იმისთვის, რომ თქვენ უსაფრთხო გარემოში იმუშაოთ, იცხოვროთ და ის დღეები გაატაროთ საინტერესოდ შესაბამის ქალაქებში. ბატო ლევან, ხომ არ დაამატებდით? Tu gekhnebodat survili ai am საინტერესო ნამუშევრების წარმოდგენის შემდეგ და ავტორების. Ის სიამოვნებით, კაპიტანო, დიდი მადლობა. ყველას ძალიან დიდი მადლობა. მე სამადლობელო, ასე ვთქვათ, კასკადი რომ მქონდა, აღარ მახსოვს უკვე ჩვენი ასე ვთქვათ უნივერსიტეტებისთვის და ჩვენი ჟურისტებისთვის გადავიხადეთ, მაგრამ მადლობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიხდი, იმიტომ რომ ასეთ რთულ პირობებში ამის გაკეთება იყო მისია შეუსრულებელი. ყველასთვის ჩვენთვის, მაგრამ როგორც ჩანს, ჩვენ ეს მისია ძალიან წარმატებულად შევასრულეთ, სამაგალითოდ მინდა ვთქვა და ძალიან სასიხარულო არის, რომ ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, დასაბამს იწყებს სწორედ აი ასეთი მნიშვნელოვანი პროექტებით. ძალიან წარმატებული იქნება დარწმუნებული ვარ და რაც ყველაზე მთავარი არის, მთელი გუნდი იმდენად შეთაგონებული ვართ ამ პროექტით, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სულაცხარიყოს ეს ჰორიზონტ 2020-ის პროგრამის ფარგლებში აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ძალიან მნიშვნელოვან ტრადიციას და ამ ორი უმნიშვნელოვანესი სფეროს ერთმანეთთან დაახლოების, ერთმანეთის შევსების და ერთმანეთის განვითარების მიზნით. მე ყველას მინდა მოუწოდო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, მოდის ახალი წელი, შესაბამისად ახალ წელთან ერთად იქნება ძალიან ბევრი კონკურსი და ძალიან ბევრი შესაძლებლობა და ჩვენს კულტურის ნაწილში ვართ შეთანხმებული ასეთი ტიპის კონკურსებით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ერთი მხრივ შეიქმნა ამ უკვე კონკურსების ფარგლებში კიდე უფრო მეტად წარმოვაჩინოთ და ასე ვთქვათ გავავრცელოთ ინფორმაცია ამის შესახებ, ამავე დროს ხელი შეუწყოთ იმას, რომ ეს როგორც აღნიშნე ტრადიციად ჩამოყალიბდეს და ჩვენ კიდე უფრო მეტად გავაფართოთ ამ პროგრამის ფარგლებში იქნება თუ ასე ვთქვათ სხვა პროგრამების ფარგლებში. ამიტომ გულითადაც წარმატებას გისურვებთ, ველოდებით და დასასრულებელი ასე ვთქვათ ნამუშევრების უკვე ხილვას იქ სადაც უნდა ვიხილოთ, უკვე დასრულებულ ნამუშევრებს იმედია ძალიან მალე ვიხილოთ ფიზიკურად ჩვენ თვითონ, ასევე გავეცნობით და წავიკითხავთ იმ ძალიან საინტერესო მოთხრობებს, რომელიც უკვე გავიგეთ რომ არის და გველოდება და ძალიან საინტერესოა და რა თქმა უნდა გისურვებთ იმას, რომ ეს ძიება თქვენ კლავ გააგრძელოთ. დარწმუნებული ვარ, აი ამ ასე ვთქვათ ძიებით ჩვენ ძალიან ბევრი უნიკალური შემდგომი გამოგონებების და ნამუშევრების მოწმენი გავხდებით. ყველას წარმატება, ჯანმრთელობა და დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ქაბატონო, მიკროფონი გაქვთ ფაქტიშული. უკაცრავად დიდი მადლობა ბატონ ლევან, თუ შემოგვიერთდა რომელიმე კონკურსანტი და გულიწყდება რომ ვერ მოახერხა სიტყვის თქმა, ვთხოვთ რომ ჩაერთოს, თუ ყავს ასეთები. დიდი მადლობა, მაშინ
ყველა ერთად თანხდებით, რომ ეს პროექტი გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არ არის ერთჯერადი აქტივობა. Ჩვენ ამ ღამეს, რომელიც წუხანდელი ღამეა, ეს იყო 27-28 ნოემბრის მიჯნა და ჩვენ ძალიან დიდი ღონისძიებებით შევხვდით, მიუხედავად ჩვენი ჩაკეტილობისა და იმედია, რომ სატელევიზიო ეთერებში იხილავთ მალე თვითონ იმ ღონისძიებასაც, რომელიც პირდაპირ ეთერით უნდა გასულიყო, მაგრამ მოცემული რეალობიდან ვერ ხერხდებოდა და ძალიან მცირე მონაკვეთებად ჩაიწერა გუშინდელი დაჯილდოების ღონისძიებაც, სადაც ჩვენ წარმოვაჩინეთ Horizon 2020-ის პროექტის ფარგლებში გამარჯვებული სამეცნიერო ჯგუფები და წარმოვაჩინეთ ისინი და საზოგადოება გაიცნობს მათ პროექტებს კიდევ უფრო ახლოს. Და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ პროექტის ფარგლებში ეს ღამე არის უკვე პროლონგირებული და ეს არ არის არამხოლოდ საქართველოსთვის, თვითონ ევროპამ უკვე დაარქვა პროლონგირებული ღამე და ყველა ეს აქტივობა, რომელიც გარე სივრცეში უნდა ყოფილიყო, არის გაციფრულებული, გახანგრძლივებული, ისე რომ წუხანდელი ღამიდან დაიწყო მეცნიერების პოპულარიზაცია მთელი ევროპის მასშტაბით და თქვენ საშუალება გაქვთ როგორც სხვა ქვეყნებში და ეს საიტის მისამართები გაერთიანებული ჩდევს ჩვენ საიტზე და ჩვენგანაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და სხვა ქვეყნებში შეიხედოთ რა ხდება და ასევე ჩვენს ყველა სამეცნიერო ჯგუფს წარმოადგენი აქ ანუ ყველა სამეცნიერო ერთეულს საქართველოს ტერიტორიაზე ყველა რეგიონი თბილისი წარმოადგენს ყველა სამეცნიერო ინსტიტუტს სამი ვიდეო სიუჟეტით. ეს გახლავთ საიმიჯო ვიდეო სიუჟეტი თვითონ კვლევითი ერთეულის შესახებ. იქ დაგხვდებათ ახალგაზრდა მეცნიერის მონათხრობი და მისი წარმატების გზა და არის მესამე სიუჟეტი. ეს გახლავთ ღვაწლმოსილი მეცნიერის პროფესიული გზა. ისე რომ არის პოპულარულ ენაზე მოწოდებული ეს მონათხრობები და თქვენ შეგიძლიათ ყველა იმ სამეცნიერო ინტერესის ასე თქვა დაკმაყოფილება და კიდევ უფრო ახლოს გაცნობა იმ მეცნიერების, რომლებიც საქართველოს სახეს წარმოადგენენ, როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე ევროპის მასშტაბით. ძალიან დიდი მადლობა ყველა უნივერსიტეტს ჩართულობისთვის, დიდი მადლობა სამინისტროს, დარგობრივ დეპარტამენტებს, მათი ასეთი აქტივობის და თანამშრომლობის გარეშე რასაკულია ეს პროექტი ვერ შედგებოდა. Da, მადლობა ევროკავშირს, რომ საშუალება მიეცა საქართველოს მეცნიერებს ხელოვანებთან ერთად კიდევ ერთი ნაბიჯი გადაგვეთქა ევროპაში ინტეგრაციისკენ. ისე რომ ჩვენ მივდივართ ნამდვილად სწორი ნაბიჯებით, შესაძლოა ეს არ არის ძალიან მკვეთრი და სწრაფი სხვა, თუმცა ეს არის ის ნაბიჯები, რომელიც ნამდვილად მიგვიყვანს იმ ჭეშმარიტებისკენ, საიტას უნდა ვდიაროთ და მივდიოდეთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ესეთი გალამაზებისთვის სამეცნიერო ღამის შემოქმედებითი თვალსაზრისით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ბედნიერად, დიდი მადლობა.